სალამი ყველას მეგობრებო, თქვენ უღებეთ არსეთ რადენიმეს, მე მქვია შოთა და წავიდა დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო. დღეს გვექნება ბინარულ ოფციონებზე ვაჭრობა. ანუ ვიდეოს დასაწყისში გვქონდა ანგარიშზე 571 დოლარი და ვნახოთ ვიდეოს ბოლოს რამდენი იქნება. აი აქ როგორც ხედავთ, დაღმავალი ტრენდი არის და მოგინიშნეთ კიდეც დაღმავალი ტრენდი და დავდევი ქვემოთ წამოსავლები, ანუ ტრენდის გაგრძელებაზე. და როგორც ხედავთ, ფსონი პლუსში შედის, მაგრამ ბოლო წამებზე მინუსში შევიდა. ხდება ხოლმე ასეც, პლუსში შედიოდა ფსონი და სულ ერთი წამი ჭირდებოდა და შევიდა მინუსში სამწუხაროდ. მაგრამ არა უშავს, ჩვენ ვაგრძელებთ ვაჭრობას. აი აქ უკვე დავდევი ორი ფსონი ქვემოთ წამოსვლაზე ორ წუთზე 22 დოლარზე. ძირითადად ასეთ ფსონებს ვდებ ხოლმე 22 დოლარიანებს და ახლა დროის ექსპირაცია, ანუ შეიძლება ორი წუთი იყოს, შეიძლება ერთი წუთი იყოს, ანუ ეს გააჩნია მდგომარეობას გრაფიკზე, როგორი მდგომარეობა არის. აქ უკვე თქვენ კიდეც ხედავთ, ალბათ ჰორიზონტალური ტრენდიც იხაზება მცირეოდენი ჰორიზონტალური ტრენდი, რომელი ტრენდის ზედა ხაზთანაც არის ფასი და შესაბამისად დიდი შანსი არის იმის, რომ ქვემოთ წამოვიდეს აქედან. რა თქმა უნდა, 100%-იანი არასოდეს არაფერი არ არის. ჩვენ უბრალოდ ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს მოსაზრებას და ჩვენი მოსაზრების, ასე ვთქვათ, რეზულტატებიდან გამომდინარე ვაკეთებთ ფსონში შესვლას, ხო? შეგახსენებთ, რომ ყველა ლინკები აღწერაში იქნება, ამ საიტის ლინკიც აღწერაში იქნება, სხვა საჭირო და საინტერესო ლინკები, ყველაფერი რაც არის საერთოდ იქნება აღწერაში. აი აქ როგორც ხედავთ, ბევრი ფსონებით შევედი და პირველი ფსონიც, პირველი ორი ფსონიც შევიდა პლუსში. ანუ ბევრი ფსონით დავემატე, ასე ვთქვათ, დამატება გავაკეთე და როგორც ხედავთ, შემდეგი ფსონებიც, ასე ვთქვათ, შედის პლუსში. და 600, თუ რამდენი არის, კარგად ვერ ვხედავ, მერე მონტაჟის დროს ალბათ გეტყვით. კარგად ვერ ვხედავ ეხლა, იმიტომ რომ მცირეოდენი ეკრანი არის, ანუ პატარა ეკრანი არის. 668, ხო, ეხლა დავინახე. 668 დოლარი გვაქვს ანგარიშზე. გვქონდა 571. ესე იგი გამოდის 100 გამოგელე 3, 97 დოლარი პლუსი. ასე არის, ხო? თუ არ მეშლება, ასე არის. თუ რამე შემეშლება მონტაჟის დროს, რა თქმა უნდა, ისევ, ასე ვთქვათ, შევცვლი და გავასწორებ. მოკლედ, აი თქვენ თვითონ ხედავთ ფსონებს. ყოველ ვიდეოს ბოლოს ვცდილობ ხოლმე რომ ვაჩვენო ფსონები, ვცდილობ რა, ვაჩვენებ ხოლმე და მოკლედ, ნახვამდის მეგობრებო, ყველა საჭირო ლინკები აღწერაში იქნება და გემშვიდობებით დღეისთვის ამ ვიდეოზე. ყველა საჭირო ლინკები მოკლედ აღწერაში იქნება და შეგიძლიათ ჩაიხედოთ აღწერაში. ამ საიტის ლინკიც აღწერაში იქნება, ტრადინვესტის Telegram არხი, Facebook გვერდი, ჩემი პირადი გვერდი, ჩემი რა ვიცი, ყველაფერი რაც არის, ყველაფერი საერთოდ, რაც არის ნახსენები აქ და ზოგადად რაც საჭირო არის, ყველა აღწერაში იქნება. ყველა ლინკები. მოკლედ, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე და რა ვიცი, გისურვებთ წარმატებებს რაც არ უნდა იყოთ. ასევე არხი გამოიწერეთ თუ ჯერ კიდევ არ გვაქვთ გამოწერილი. ჩართეთ ზარის ღილაკიც და დაალაიქეთ ვიდეოებიც თუ მოგწონთ. კარგად.